Vagrzele, am avut temaze sau barze, ce intră în delicate, ce mi-s meorist, umari, gahot, ahol gazarta, pedagog, tak au și risagan, manatele, blutate, se boleve și democratiul, institute, biscațiile, ripsc, componente, aromat, ganele, tatiam gelaze, mă găsesc, mă bitat, e din madlobar, trăiesc, ce anie, terist, umari, hart. Mă găsesc, mă bit, e din madlobar, mă trăiesc, twist. Mă adlubă cuen. Tatia, ahla, vei să obre budi, ce înseamnă să te șist umbrati o ertertis colis, curs dam taure buli, rămutans ca o can vihilit, mă culet o telie semestre, de zăgă de drept, de drept, romel, să mă duc eu la muște, mă sau le bistus, de mas sau le bistus, tu mă beurit ina robis, dar risc is miuha de ot, es cel semestre, ceai toala, srul copilat, da, ar ceai toala academiurat. Rogor, pe grob, ramnen, s-o rigadeți cu atile baico. Mă dit mă visar că plepșam, tu ai tușeit leba, da, mă mi vulo cal, urtam taure buleb, scoli da sruleba, stali în nișno lovanie etapi da sruleb, mă ta să scot, da busurweb, pe vrtit armateba, samu mavlo, taure bit aspare. Și eu ar trebui să iau, ne bitam milu. Ahlare ce e hrăbat cu un șec it hos. Rodesat, ai stic autualist in ebeli și am tua muhta. Aghmocit pandemiis pirobebshi, rasa qvirvelia dilemis tinashe dadgam teli sistema ra moemokmedebinat, imitom rom mogexeneba distantsiuri stavlebis gamotsdileba chven sajaro skolebshi amdromde ar qopila. Amitom tavidan gazhgherda kidets ai eseti ejqvebi rom shesadzlebeli iqo gamotskhadebuli iqo akademiuri tseli. Chemi piradi mosazrebit fikrob rom Academiul Urceli, scamut ca de ba, arichne bota martebuli, amist mi s-a șoale basmat levs istrom, ca ne trebuie sa ministrom, sa mod mocnili producte, bi se stava za, se scot progostuit o nahnișnaven, sa gan manat levo sistemas, mat șekmes, scoate scoa, gza da alternativa, imisat istrom, oilamus, aules, conoda, felmisat omova. Განათლებაზე, გულისხმობ Microsoft-ის პროდუქტებს, გულისხმობ online სივრცეში სხვადასხვა პლატფორმის გამოყენების შესაძლებლობას და ასევე გულისხმობ ტელესკოლის არსებობას. Რასაკვირველია, ერთგვარი შეფასება ვერ ექნება ამ ყველა გადადგმულ ნაბიჯს და სწორედ ამიტომ ჩვენი ორგანიზაცია აი ზუსტად ამ კვირიდან ვიწყებთ კვლევას, რამდენად ეფექტიანი იყო დისტანციური სწავლება. Da, colegii sami zne ერთ-ერთი არეალი არის გურიაც და უფრო ძალიან საინტერესო იქნება ესეც და შემდეგ უფრო არგუმენტირებულად და დამაჯერებლად შევძლებთ პასუხის გაცემას ამ კითხვაზე. Თუმცა აი ამ მოცემულ სიტუაციაში და იმ ყველა ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის გათვალისწინებით, რაც ახლა გვაქვს, პირველი არგუმენტი ჩემი მხრიდან იქნებოდა ის, რომ საერთაშორისო კვლევებში ჩვენს მოსწავლეებს ისედაც არ ჰქონდათ ჩვეულ ტიპურ რეჟიმში სასწავლო პროცესში მნიშვნელოვნად მაღალი მიღწევები. Ამ მხრივ პრობლემები არსებობდა სისტემაში, ეს ისედაც მიცოდით და ამიტომ აი ამ ბოლო ორი თვის გამო აკადემიური წრის გამოცხადება, მე ვფიქრობ, რომ არ იქნებოდა სწორი და სამართლიანი იმოსწავლების მიმართ, რომლებიც ვერ მოახერხებდნენ სკოლის დამთავრებას წელს, ეს პირველი, ასევე დაემატებოდა სხვა მოსწავლეებს კიდევ ერთი სასწავლო წლის თავიდან გავლა, გავლის ვალდებულება და ასევე ვფიქრობ, რომ საგრძნობლად გაიზრდებოდა განათლების მიმართულებით ხარჯები. Imitom rom AS 2 თვის განმავლობაში, 2 თუ 3 თვის განმავლობაში, ხო, აპრილიდან განახლდა დისტანციური სწავლება. Ამ პერიოდშიც პედაგოგები ჩვეულ რეჟიმში მუშაობდნენ, თავიდან სატესტო რეჟიმში რეკომენდაციებით შემოიფარგლებოდა განათლების სამინისტროს უკახსოვს და ამის შემდეგ უკვე გადაწყდა, რომ რაღაც სხვადასხვა გზები კი ბატონო, თუმცა აუცილებლად უნდა აღინიშნოს ისიც, რომ პრობლემები ამ ონლაინ სწავლების მიმართულებით იყო და არის დამთანხმებით. ალბათ გამომდინარე იქიდან, რომ პრობლემა ხელმისაწვდომობა მთელი ამ სისტემის. Რა თქმა უნდა, არსებობს ტელესკოლა და რა თქმა უნდა, არის შესაძლებლობა, რომ ბავშვებმა დაუშვათ, მე აღარ ვლაპარაკობ კურს დამთავრებულებზე, ვსაუბრობ ნებისმიერი კლასის მოსწავლეზე, რომ მოუსმინოს და ისწავლოს ტელესკოლის საშუალებით, თუმცა ცხადია, ძალიან მნიშვნელოვანია უკუკავშირი და ორმხრივი კომუნიკაცია, რომელსაც იძლეოდა და იძლევა სხვა პროგრამები, რაც საჭიროებს ინტერნეტს. Ჩვენ ქონდა არაერთი რეპორტაჟი ამაზე, რომ
იყო შემთხვევები, როდესაც არა აქვთ კომპიუტერი ბავშვებს, ან აქვთ ერთი და სახლში არის რამდენიმე ბავშვი, ან არა აქვთ ინტერნეტის საფასურის გადახდის შესაძლებლობა. აი, შენ როგორ შეაფასებდი მთელს ამ ონლაინ სწავლებას, აი ამ პრობლემების გათვალისწინებითაც საერთო ჯამში? Diac, მე კიდევ ერთხელ დაგიზუსტებთ, რომ აი მყარი არგუმენტირებული პასუხის გაცემისთვის რაღაცა კვლევის მონაცემები კარგი იქნებოდა რომ გქონოდა. ამიტომ ჩვენი კვლევის შედეგადაც კიდევ ერთხელ დაგვიდასტურდება ალბათ რაღაცა გარკვეული მოსაზრებები, რაც ჩვენ გვაქვს ამ საკითხის მიმართ. თუმცა ჩვენ მუდმივი კავშირი გვაქვს ჩვენს პარტნიორ სკოლებთან და შემიძლია მათი მაგალითით გიპასუხოთ ამ შეკითხვაზე. ისინი რასაკვირველი აღნიშნავენ ამას, რომ ძალიან დიდი პრობლემა ექნებათ განსაკუთრებით სოფელში, იმ ფაქტორებთან მიმართებით, რაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ, თუმცა მაინც სატელეფონო საუბარი იქნება ეს თუ რაღაცა სხვადასხვა გზის საშუალებით მაინც ახერხებენ დაუკავშირდნენ მოსწავლეებს. ასევე იმასაც აღნიშნავენ, რომ ორჯერ მეტი დროის დათმობა უწევთ აი ამ პროცესისთვის და მათი სამუშაო გრაფიკიც ასე ვთქვათ, კიდე უფრო მეტად დაწვრთული გახდა მასწავლებლებს გულისხმობ. მაგრამ ისევ და ისევ ამბობ, რომ აი ბოლო იმ შემთხვევაში, თუ კი სახელმწიფო და ხელისუფლება გამოიჩენდა რაღაცა უპასუხისმგებლობას, დავარქვათ ამას თუ გულგრილობას და არ გადამდგამდა არანაირ ნაბიჯს, ამ შემთხვევაში კიდევ უფრო დაზუსტებით შეგვეძლებოდა იმის მტკიცება და არგუმენტირება, რომ აუცილებელი შესაძლოა კიდეც გამხდარიყო აუცილებელი აკადემიური წრის გამოცხადება. თუმცა აი ეს გადადგმული ნაბიჯები, რაც ზუსტად ხელმისაწვდომობისათვის გადაიდგა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ამის შედეგების შეფასება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენად შეძლეს მასწავლებლებმა სასწავლო მიზნების მიღწევა აი ამ პროცესში. თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილიც მინდა აღვნიშნო, რომ გარდა იმისა, რომ დისტანციური სწავლების მიზანი ეს იყო სასწავლო მიზნების მიღწევა, აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს მოსწავლეების ფსიქოემოციური მდგომარეობაც და აი ამ გაურკვეველ პერიოდში, რაც პანდემიამ დაგვიწყენა დღის წესრიგში, აი ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი იყო მოსწავლებლებს ქონოდათ რაღაც რუტინა, მათ უნდა ქონოდათ დღის რეჟიმი და აი ამ დღის რეჟიმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი სწორედაც ეს იყო საგაკვეთილო პროცესში სხვადასხვა ფორმით ჩართულობა. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა მექნება თათია თქვენთან. თქვენ ხართ ორგანიზაცია, რომელიც მრავალი წელი მუშაობს განათლების საკითხებზე და შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, როცა აი ამ COVID-19-ის ინფექციის გამო ძალიან დიდი როლი და ადგილი დაიკავა თითქმის ყველა სფეროში საქმიანობის ონლაინ პლატფორმებმა, როგორ ფიქრობ, რამდენად ექნება ორგანიზაციას გეგმა, რომ დაუშვათ სამომავლოდ ზოგადად უფრო მეტად გააძლიეროს მუშაობა სკოლებში ონლაინ ინსტრუმენტების ათვისების თვალსაზრისით, მაშინ როცა ჩვენ დავინახეთ აი ამ ინსტრუმენტების ძალიან დიდი მნიშვნელობა? ახლა უფრო მეტად ცხადად. დიდი მადლობა მნიშვნელოვანი შეკითხვისთვის და ამ შემთხვევაში გიპასუხებთ პირდაპირ იმ აქტივობით, რომელსაც ჩვენ აი ახლა ვახორციელებთ. სწორედ იმიტომ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სკოლამ შესთავაზოს მოსწავლე საჭიროების შემთხვევაში მრავალფეროვანი გზა განათლების მიღებისათვის. სწორედ ამიტომ ჩვენ ახლა ვართ პროცესში, როდესაც ჩვენს პარტნიორ სკოლებთან ერთად ვამუშავებთ მომდევნო საჯარო სკოლების მათი მომდევნო სტრატეგიულ გეგმებს და აი ამ სტრატეგიულ გეგმებში ჩვენ ვამზადებთ რეკომენდაციის ერთგვარ პაკეტს, რომელსაც შევთავაზებთ მათ და ისინი სურვილის შემთხვევაში ასახავენ სტრატეგიულ გეგმაში აი კონკრეტულ მიმართულებებს, კონკრეტულ აქტივობებს და კონკრეტულ საქმიანობებს, რაც აუცილებლად უნდა განხორციელდეს სამომავლოდ ამ პროცესში, იმიტომ რომ 21 საუკუნეში ტექნოლოგიების გამოყენების გარეშე დამეთანხმებით ალბათ, რომ ძალიან რთული იქნება იმ გამოწვევებს უპასუხონ მოსწავლეებმა, რაც მათ ცხოვრებაში აუცილებლად დაუდგებათ. კი ბატონო, გეთანხმებით. ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი იყავით და დიდი იმედი მაქვს, რომ ზოგადად კიდევ უფრო მომზადებულები შეხვდებიან სკოლები სხვადასხვა ახალ გამოწვევებს და იმედი მაქვს არა ინფექციის თვალსაზრისით გამოწვევებს სამომავლოდ. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ განათლების სპეციალისტი ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირიდან თათია მგელაძე.